გამარჯობა, ეთერშია გადაცემა ყველა ფერი. მე მირენდა ჭარხალაშვილი ვარ. დღეს გადაცემის სტუმარია საქართველოს მხიარულთა და საზრიანთა კლუბის რედაქტორი და არ გადავაჭარბებ თუ ვიტყვი რომ ძალიან საამაყო ჭიათურელი ნოდარ ჩაჩანიძე. გამარჯობა ნოდარ. გამარჯობა. როგორ ხარ? გადაცემის მოწვევისთვის და მადლობა სიცოცხლისთვის სარამიშას კარგად. მიხარია ჭიათურაში ვარ. რამდენიმე დღე უნდა გავჩერდე კიდე. ძალიან კარგი. დაკავებული და აქტიური კვირაები გაქვთ როგორც ვიცი. მოკლედ ხო სამი დღე პროექტთან დაკავშირებით ჩამოსული, საკმაოდ საინტერესო პროექტი ჭიათურის სასკოლო ოლიმპიადა და ერთ-ერთი ლიგის ხელმძღვანელი და პროექტის ერთ-ერთი თანაავტორი ვარ. და მსიამოვნებს რომ რაღაცებში ჩაართული ვარ მოკლედ აქეთ შემშობილ ქალაქში. აუცილებლად უნდა გითხოთ ჩვენ სტუდიაზე, მოგეწონათ თუ არა სტუდია? მომწონს სტუდია, ლამაზია, კარგია, პირველად ვარ აქ. ცოტა გამიჭირდა მოგნება ჩემი ეზოში ყოფილა, ჩემი სახლის ეზოში, უბანში, მაგრამ გამიჭირდა მაინც, მაგრამ მომწონს. კარგია. კარგი არის მოა. ძალიან კარგი. ნოდარ, თუ მზად ხარ, დავიწყოთ თავიდან. ანუ რაღაც კითხვები უნდა დავსვათ და უნდა მივყვეთ ამას, ხო? კი, ზუსტად. კარგი, დავიწყოთ. გითხარი, როდის და სად დაიბადე? მოკლედ 1990 წელს 18 მარტს ქალაქ ჭიათურაში დავიბადე და გავიზარდე მოკლედ. ჭიათურელი ვარ მოკლედ ასე. ბავშვობა სად გაატარე? ჭიათურაში ნინოშვილის ქუჩა, ნინოშვილის წერეთელი ყაზბეგის ერთი, ასე ვთქვათ, ერთი წრეა. და ნინოშვილის ქუჩაზე, ყაზბეგის ქუჩაზე მოკლედ ამ ქუჩებში აქ გავატარე ჭიათურაში. სოფელი ნავარძეთში მაქვს, ასე ვთქვათ, წარმოშობით შუღურდა, მაგრამ თვითონ საფრთხებით ნავარძეთში ისე ქალაქ ჭიათურაში მოკლედ. ბავშვობა როგორ გახსენდება? ბავშვობა დადებითად მახსენდება, კარგად მახსენდება. მიუხედავად რთული 90-იანი წლებისა, არც ისე რთული არ ყოფილა ჩემი ბავშვობა, ასე ვთქვათ, შედარებით ანუ ნორმალურად შეძლებული ოჯახიდან და მქონდა ალბათ ის მინიმალური მაინც რაც თუნდაც აი ამ ქალაქის პირობებში და იმ ქვეყნის პირობებში შეიძლება და მქონდა ახალგაზრდა ადამიანს და დადებითად მახსენდება ძალიან საინტერესო და კარგი ბავშვობა მქონდა და შესაბამისად ალბათ ეს ადამიანის გამო მიყვარს დღემდე ძალიან შემიშობილი ქალაქი რომ კარგი მოგონებები ასოცირდება ჩემ ქალაქთან და ჩემ ბავშვობასთან. ფერებში თუ ვიტყვით რა ფერია ბავშვობა? ზოგადად არ მიყვარს ფერებთან შედარება და რაღაც კონკრეტული ფერის მისადაგება რაღაც მოვლენასთან თუნდაც ბავშვობასთან. მე ვფიქრობ რომ ეს ადამიანის შინაგანი განწყობიდან გამომდინარეობს, აი მე ზოგადად ოპტიმისტი ვარ, ყოველთვის დღემდე ასე ვარ ოპტიმისტი ვარ და ნათელ ფერებში ხედავ ბევრ ამას და მათ შორის რა თქმა უნდა ბავშვობას, იმიტომ რომ ბავშვობას ალბათ პესიმისტებიც ნათელ ფერებში ხედავენ ალბათ. ვერ ვიტყვი კონკრეტულად რომელ, მაგრამ ეს არის დადებითი ნათელი ლამაზი ფერები, თუმცა მაინც ყოფთ ასე ვთქვათ ფერებს ნათელი დადებითი ფერი. მოკლედ ფერებში ვხედავ ჩემ ბავშვობას. მოდი გაგვაცანით პროფესია. პროფესიით იურისტი ვარ, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიულ ფაკულტეტი დავამთავრე. ეხლა სამაგისტრო ნაშრომს ვასრულებ, სამაგისტრო მუშაობ, ცოტა ხანში უკვე სამართლის მაგისტრო ვიქნები რამდენიმე თვეში. იმედია. წარმატებები. მადლობა. სხვა პროფესიის შესწავლაზე ათვისებაზე თუ გიფიქრია? მიფიქრია ბავშვობაში, მიფიქრია მაგალითად სახეობაზე მიფიქრია, მაგრამ ასე ვთქვათ, ისე იზრდებოდით რომ აი ორი ძმა ვიყავით და რატომღაც გადაწყვეტილი იყო რომ მე უნდა მესწავლა რაღაც სხვა პროფესია, უფრო მეცნიერული პროფესია, თუნდაც სამართალმცოდნეობა რაც შევისწავლე კიდეც და ჩემი ძმა რაღაც უფრო ვთქვათ ბავშვობიდანვე გადაწყვეტილად სახეობისთვის ამზადებდნენ ჩემს ძმას მოკლედ. და საბოლოოდ ისე გამოვიდა რომ ასეც მოხდა, გიორგი სახეობია ჩემი ძმა, მე იურისტი ვარ, თუმცა რაღაცებით ვიკმაყოფილებ მაინც, ვითვლებოდა რომ ორი სახეობი ერთ ოჯახში უკვე ზედმეტი იქნებოდა რა. და თქვენ მე იურისტი გავხდი, ჩემი ძმა სახეობი გახდა, მაგრამ ჩემი აი თუნდაც აი ახსენეთ უკვე ხელთა საზრიანთა კლუბი მასაკანის თამაშით რაღაც დონეზე ვიკმაყოფილებდი იმ შინაგან სულს, რაც ქვია სენას დგომა და ხალხთან ურთიერთობა აი ამ საშუალებით ამ ფორმით. აქტიურად ხარ ეხლა ჩართული მასანკანში, როგორც ვიცი, მოგвиყევი ეხლა რა პროცესები მიმდინარეობს და რომელ გუნდს ეხმარები? კი, საკმაოდ აქტიურად ვარ ჩართული. იმის პარალელად რომ მოკლედ იურიდიულზე ვსწავლობ, იმის პარალელად რომ მუშაობდი სახელმწიფო მცველის ოფისში ვიყავი, შემდეგ 3 წელი უკვე იურისტ ანალიტიკოსის ვაკანსიაზე მოკლედ იურისტ ანალიტიკოსად მუშაობდი რაღაც ორგანიზაციაში. და ამის პარალელად თავისთავად ეს იყო ჩემთვის ჰობი, ძალიან დიდი სიამოვნება. მასაკანი ჭიათურის ნაკრები გუნდი გავაკეთე 2011 წელს
იქამდე თესეოს ნაკრებში თამაშობდით, საქართველოს ჩემპიონი გავხდით პირველად. სულ მინდოდა რომ ჭიათურის გუნდი გამეკეთებინა და გავაკეთეთ კიდეც 21 წელს ჩემო ბავშვობის მეგობრებმა საბოლოოდ არ შემოვიფაგეთ მარტო მეგობრებით მოვზემით ჭკვიანი ჭიათურები სხვა უბნიდან სხვა სოფლიდან და ძალიან კარგი ნაკრები გავაკეთეთ უკვე 2012 წელს ვიცე ჩემპიონი გავხდით 2014 წელს ჩემპიონი მივხვდით საქართველოსი და დღესდღეობით აი ბოლო წლებში ეს ყველაზე წარმატებული გუნდია ჭიათურის გუნდი საქართველოში მე თვითონ ხა უკვე მეორე სეზონია რაც საქართველოს ჩემპიონატის რედაქტორად ამირჩიეს მოკლედ ყველაზე ახალგაზრდა რედაქტორი ვარ საქართველოს ჩემპიონატის ისტორიაში ვინც ყოლია მანსანკანს თავისთავად ვეხმარებოდი აქ ამ რედაქტორი გავხდებოდი მაგარ ვალს ჩემი თამაშის დასრულების შემდეგაც სხვა გუნდებსაც ესე როგორც სცენარისტი და როგორც რეჟისორი თუმცა ყველა როგორც რედაქტორს უფლება არ მაქვს რომელიმე კონკრეტულ გუნდზე გადავერთო ასე რომ ყველა გუნდთან მიწევს მუშაობა მათ შორის საკმაოდ ჭიათურის გუნდთანაც რომელმაც ახლა სულ ამდენიმე დღის წინ პირველ რიგში დაიკავეს საქართველოს ჩემპიონატის მეოთხედ ფინალში ძალიან წარმატებულად დაიწყეს საქართველოს ჩემპიონატი და მახარებს ეს ფაქტი მოკლედ. ჩვენც გვახარებს ყველა ჭიათურას დარწმუნებული ვარ ამაში. გაგვეცანი ოჯახი. ჩემი ოჯახი მოკლედ ბაბუა ნოდარ ჩაჩანიძე სახალხო არტისტი რომელიც დაღუპულია ბებია უკვე მოხუცებული ბებია მყავს სახლში დალი ხელბაქიანი სანეპის სადგურის მთავარი ექიმი ძალიან ბევრი წლის განმავლობაში ახლობთ 30 წლის განმავლობაში მამა ჩემი დავით ჩაჩანიძე პოლიციელი პოლიციის უფროსი იყო პოლიციის პოლკოვნიკია მოკლედ დღეს და ასე ვთქვათ უკვე აღარ მუშაობს უმუშევარია და დედა ჩემი მაია პეტრიაშვილი რომელიც ჩვენი ბავშვობის დროს ჩემი ბავშვობის დროს დიასახლის იყო რაც უკვე გავიზარდი და რაც უკვე ასე ვთქვათ აგვაფრთიანა მის შემდეგ უკვე მოკიდა თავის პროფესიას ხელი და დღესდღეობით მასწავლებლობა გააგრძელა ასე ვთქვათ ჩემი ძმა გიორგი ჩაჩანიძე უკვე ვახსენეთ მსახიობი რადომესხიშვილის თეატრის მსახიობი ქუთაისში და ასე ვთქვათ ასევე ჭიათურის აგრეთვე სახელობის თეატრის მსახიობი ასევე სამოყო ჭიათურელი იმედია ნოდარ პირველი სიყვარული გაიხსენე ჩემი პირველი სიყვარული ისევ ჭიათურასთან ისევ ჩემი ბავშვობასთან ჩემი ბავშვობის ძალიან დიდი და განუყრელი ნაწილია ჩემი პირველი სიყვარული სადაც 13 წელს ასაკში ვიყავი როცა შემიყვარდა პირველად მან არ იყო ეს ასე ვთქვათ განსაკუთრებულად ფერადიც არ ყოფილა ეს პირველი სიყვარული 8 წელი დაახლოებით 7-8 წელი მიყვარდა სამხრივად მოკლედ ეს ბავშვობა აღარ იყო გაგრძელდა საკმაოდ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში სამხრივად ვიყავი შეყვარებული შემიყვარდა თავის დროზე გვეუბნა რომელსაც ერთად შეყვავდი ანსამბლ ფესოფში ამ ანსამბლის პირველი თაობის მოწვევა ვიყავი მაშინ ახალი შექმნილი იყო ეს ანსამბლი და მიყვარდა ჭიათურელი გვეუბნა მიყვარდა ძალიან და კარგად და დადებითად ვახსენდება რა თქმა უნდა ძალიან ბევრი რაღაც მოხდა ამ სიყვარულთან დაკავშირებით ძალიან ბევრი მეგობარი შემძინა ძალიან მეგობრები დამაკარგვინა კიდეც და ესეთი რთული პერიპეტიებით წავიდა ამ სიყვარულის ამბები მოკლედ რაც ქვია პირველი სიყვარული ფერები შედარება არ გიყვარს ვიცი მაგრამ მაინც რა ფერი აქვს სიყვარულს როგორ ფიქრობ ვერ ვიტყვი ჩვენ თითქმის ყველაფერი ალბათ არის სხვადასხვა ფერის ანუ ეგრე კონკრეტულად ფერების დარქმევა არ მიყავს არ ვიტყვი სიყვარული ისევე ხედავ რა თქმა უნდა როგორ სიყვარულის ნათელფერებში მაგრამ ყოველდღე ფერს ვერ ვიტყვი არის სხვა ფერადი ალბათ სიყვარული შავი ადგილებიც ხონდა წითელის თეთრის და ნებისმიერი ფერის ალბათ ან სხვა ფერთა გამაა მოკლედ სიყვარული ზოგადად და მithumedes პირველი სიყვარული რას ნიშნავს სიკეთე სიკეთე ალბათ არის უნარი არის ასევე ქმედებაც, რომელსაც სხვა ადამიანებისთვის კარგს ვაკეთებთ. ალბათ ეს არის სიკეთე, როცა სხვისთვის რაღაც კარგს აკეთებ, აი ამის გაკეთებას, აი ამას ქვია სიკეთე. ღიმილი რამდენად მნიშვნელოვანია? ძალიან. აი ხომ ეთქვა რომ ძალიან მნიშვნელოვანი. ღიმილი მე მიყვარს ღიმილი და კიდევ უფრო მეტად მიყვარს ადამიანები, რომლებსაც უყვართ ღიმილი. ძალიან კარგია და ბევრი რაღაცა შეიძლება შეცვალოს ადამიანების დამოკიდებულებაში, ურთიერთობებში, მithumedes პირველ შეხვედრაზე, შთაბეჭდილებაზე. ღიმილი არის ერთ-ერთი ყველაზე პოზიტიური და მნიშვნელოვანი რამ ჩემთვის და მიყვარს როცა უღიმი და როცა მიღიმია ძალიან. მეგობრობა არის? მეგობრობა არის ცხოვრების და სულიერი მდგომარეობის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ასე ვთქვათ მძაფრი და მრავალმოცული ნაწილი არის მეგობრების ერთობლივება, მეგობრების სიყვარული, მეგობრებთან ურთიერთობა
ეს არის მეგობრობა და უნარი რომ შეიძინო მეგობრები ცხოვრების განმავლობაში. მეგობრობა ჩემთვის არის ჩემი ქალაქი, ჩემი ბავშვობაც, აქედან წამოსული მეგობრებიც, ჩემი სტუდენტობის ხანაც ყველაზე ლამაზი პერიოდები, ისაც ჯერჯერობით მე როგორც ახალგაზრდა ადამიანს განვილია ეს ყველაფერი ჩემთვის მეგობრობა და ის ადამიანები, რომლებიც ძალიან მიყვარს და ძალიან დიდ დროს უთმობ და ძალიან ბევრს ვფიქრობ მათზე და ასევე მათგან. მოკლედ ეს არის მეგობრობა ალბათ. ღმერთთან ერთად და ღმერთის გარეშე როგორ შეგიძლია ამის გამოცობა ეს შესაძლოა ეხაც რომ გამოდიოდი, აი ზუსტად ეხა საქმიდან გამოდიოდი და ეს ტრადიციად აქვს რატომღაც ბებიაჩემს სამი სანთელი დაანთო ხატების კუთხეში და მინდარი გთხოვ გადაეწერე პირჯვარი ასე სულაც სადღაც თუ მივდივარ რამე საქმეზე თუ ვარ გზაზე თუ უნდა წავიდე თბილისში ახალი ჩამოსული ვარ თუ რაც არის რატომღაც ბებიას ძალიან დიდი როლი აქვს ამ კუთხით ჩემთან რომ აი სულ ყოველთვის რა სანთელს დამიტებს აი შენ სახელზე უნდა დავატო მე დღეს სამი სანთელი დატო ეს სამი პირველად თვითონ სანთელს ანთებთ სამი სანთელი დაანთო შენ სახელზე ვარ შეპირებულიო სანთელს დაანთებასა მოკლედ და პირჯვარი გადამაწერია როცა წარმოგკითხე და ну ალბათ ღმერთთან ერთად ვარ ახლა მე მოსული თუნდაც ამ ფაქტისგან გამომდინარე. მადლიერება რა არის, როგორ ფიქრობ? აი წერგან ჩვენ სიკეთეზე საუბრობთ, ალბათ მადლიერება არის სიკეთის დაფასების უნარი, ანუ როცა კეთილ საქმეს გაიკეთებენ და შემდეგ მას შინაგანი განწყობით თუ არა საპასუხო სიკეთით შინაგანი განწყობით რომ მაინც პასუხობ, ეს არის ალბათ მადლიერება. და როგორ ფიქრობ? წარმატება შრომის გარეშე მოდის? წარმატება შრომის გარეშე მოკლედ ჩემთვის თვითონ სიტყვა წარმატება ან ტერმინი წარმატება არის არ არის მხოლოდ შედეგი წარმატება არის პროცესი ანუ წარმატება არის შედეგამდე მისასვლელი გზა შედეგი თურთ ასე ვთქვათ შესაბამისად ვერ იქნება ანუ აი ამ გზის გარეშე ვერ იარსებებს ეს შედეგი ანუ მე ვფიქრობ რომ ის რაც შეიძლება შრომის გარეშე იყოს შეიძლება იყოს მხოლოდ გამართლება შეიძლება იყოს მხოლოდ რაღაც ამონათება კონკრეტული რაღაც ერთი არასტაბილური რაღაც ესეთი, მაგრამ აი ის რაც ქვია წარმატება, რაც მეუღრეს არის პროცესი, რომელიც სრულდება შედეგით და ეს მთლიანობაში წარმატება. და ადამიანს მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება უწოდოს წარმატებული. არის ჭირდება შრომა. სხვადასხვა მე ჯერჯერობით შრომის გარეშე წარმატების არ მიღწევ. გადაწყვეტილებებს მარტივად იღებ? ვერა. მარტივად ვერ იღებ გადაწყვეტილებას. ასე ვთქვათ, მარტივ გადაწყვეტილებებსაც, მარტივ კითხვებსაც კი დიდხანს მიწევს ხოლმე ფიქრი და ძალიან ბევრი მსჯელობ და ფიქრობ და აი ერთ-ერთი ყველაზე მეტად რაც მიჭირს ხოლმე არის როცა არჩევანი მაქვს. აი არჩევანი მაბნევს ძალიან, აი არჩევანი თუ მაქვს ორ რამეს შორის, აი რაც არ უნდა მარტივი არჩევანი იყოს გაკეთებული, ვთქვათ, აი მაინც მიჭირს და მაინც ბევრს ფიქრობ. მოკლედ გადაწყვეტილებას ვერ ვიღებ ხოლმე, ასე ვთქვათ, მარტივად ძალიან ბევრი ფიქრი მიწევს და არ ვიცი რატომ ასე ის. როგორ ფიქრობ, მიზანი ამართლებს საშუალებას? კი, აი მიფიქრია მაგსაკეთზე. ზოგადად მიზანი ამართლებს საშუალებას, ვფიქრობ, რომ კი. უბრალოდ თავისთავად სასურველია რომ მიზანი იყოს თვითონ გამართლებული და საშუალება იყოს, ასე ვთქვათ, ჰუმანური და ადამიანური. და მიზანი ზოგადად ამართლებს საშუალებას კი. იმიჯი რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანისთვის? იმიჯი მნიშვნელოვანი არის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ არ აქვს რაღაც განაცხადი მნიშვნელობა ვერ იქნება იმიჯზე უფრო მეტად გონებრივი და შინაგანი შესაძლებლობები და უნარები წამოიწევა ხოლმე ადამიანის. როგორც არ უნდა იყოს იმიჯი, მისი ანუ ადამიანთან ახლო კონტაქტის ელემენტარული ახლო კონტაქტის, ელემენტარული საქმიანი კონტაქტის შედეგად უკვე მარტივად წინა პლანზე წამოიწევს არა მისი იმიჯი, არამედ აი ის სადაც საუბრობდი, ანუ მისი გონებრივი შესაძლებლობები, მისი სულიერი და შინაგანი სამყარო. გემოვნებაზე დავობენ? კი. მე ვფიქრობ, რომ ყველა ფერზე, ყველა ნებისმიერ დავარისოთ გემოვნებას. ყველა ფერზე დავა გემოვნებაზე დავა ფაქტობრივად. მე ასე ვფიქრობ, რაზეც არ უნდა ვიდავოთ ახლა მე და თქვენ ან ნებისმიერ ჩემ მეგობრებთანაც უნდა საზავს დავობ, აბსოლუტურად ყველაფერი არის გემოვნებაზე დავა, რა თქმა უნდა. თვალების სულისარგეა? ვფიქრობ, რომ არა. არ მიფიქრია მაგაზე ვარ თაგნო გითხრათ, ვფიქრობ, რომ არ არის ეგ რა მე კარგად ვერ ხვდები სულის სარკე, ნუ გასაგებია რაც იგულისხმება ამ გამონათქვამში, მაგრამ მე არ ვფიქრობ, მე მინახია მაგალითად ლამაზი თვალებით ბოროტი ხალხის და ის პირიქითაც მოკლედ რა. არ ვფიქრობ ეგრე. ნოდარ, სამშობლო, მშობლიური ქალაქი და სოფელი რას ნიშნავს? რასთან ასოცირდება შენთვის?
ჩემთვის არის სიყვარულია, ჩემთვის არის ბავშვობა, ჭიათურა. ჩემთვის არის ჩემი ქვეყანა საამაყოა, მიხარია რომ ლაპარაკობ ქართულად, მიხარია რომ ვიცი ჩემი ქვეყნის კულტურა, მიხარია რომ როგორც კი ჩამივარდა მომენტი შემიძლია ჩემი ქვეყანაზე საუბარი, შემიძლია ამ ყველაფრის ვიღაც მიწოდება და გაცნობა. ძალიან ბევრს ნიშნავს, ანუ ცოტა ახალგაზრდა თაობაში არის ის მომენტი, რამდენად ვაანალიზებთ იმას, რაც ნიშნავს ქართულობა, რაც ნიშნავს სამშობლოს სიყვარული და პატრიოტიზმი. მე თვითონ ვერ დავიჩენებ, რომ განსაკუთრებულად ძლიერი ვარ ამ ყველაფერში, მაგრამ მინიმუმ ამაზე ვფიქრობ, როგორ შეიძლება გიყვარდეს შენი ქალაქი და ქვეყანა და რა შეიძლება გააკეთო შენი ქალაქისთვის და ქვეყნისთვის. მე რაც ვიცი, რომ ჩემი ქალაქისთვის თუ ძალიან ცოტა მაინც გავიკეთებია, ეს ყველაფერი ძალიან მინდოდა, ძალიან დიდ ბედნიერებას მაინჭებდა. და ქვეყნისთვის შეჯერობით, ასე ვთქვათ, განსაკუთრებულად ვერაფერი გამიკეთებ, მაგრამ ის რომ მე ვიცხოვრო ნორმალურად ვიყო, კარგი ქართველი და ვაკეთო კარგი საქმეს უკვე ნიშნავს ალბათ ქვეყნის გაკეთებულ საქმესაც. და ჩემი ქალაქისთვის გაკეთებული საქმე ძალიან მიხარია და ძალიან ბევრი მინდა რომ გავაკეთო და ძალიან მინდა რომ ამ ყველაფრის საზრდოობა მქონდეს მომავალშიც. გამორჩეული და ასე საყვარელი მნიშვნელოვანი ადგილი რომელია შენთვის? ანუ კონკრეტულ მდებარეობა, ანუ რამე ადგილი. ზოგადად, თუნდაც ქუჩა, თუნდაც სოფელში. ვერ ვიტყვი რომ რაღაც კონკრეტულად. ალბათ ის ადგილები, რომელიც ყველაზე ეფექტური და ყველაზე დასამახსოვრებელია შენთვის. შეიძლება ესეთი ადგილი ბევრი იყოს შემთხვევაში, ნებისმიერი, შეიძლება სცენა იყოს კონკრეტული, შეიძლება ჩემი სოფლის ეზო იყოს მაგალითად ჩემს სოფელში. ანუ ვერ ვიტყვი კონკრეტულად ეგეთი საყვარელი ადგილი, სადაც მაგალითად ჩემ შეყვარებულსაც ავიყვანდი, რომ ეს არის ჩემი საყვარელი ადგილი, ესეთი ადგილი ჯერჯერობით ყოველთვის არ მაქვს. თავისუფალი დრო თითქმის არ აქვს, ვიცით, მაგრამ თუ კი არის ხოლმე ასეთი შემთხვევებიც, რას აკეთებ თავისუფალ დროს? არა, განსაკუთრებულად განსაკუთრებით დაკავებულიც არა ვარ, მაქვს ხოლმე თავისუფალი დრო, ინტერესოს ამჭირდება ხოლმე მაშინ მაქვს და როცა საინტერესო საქმეებს ვაკეთებ და როცა საკაცებს არ ვაკეთებ და როცა მაქვს ასე ვთქვათ აბსოლუტურად თავისუფალი დრო, მაშინ მეგობრებთან ვატარებ ყველაზე მეტ დროს, შეყვარებულთან ვატარებ ყველაზე მეტ დროს. და მოკლედ ამ ადამიანებთან პოულობ ჩემთვის საყვარელ ადგილებსაც და ვიქმნი საყვარელ მოგონებებსაც და კარგ მოგონებებსაც, რომელთაც მე საზრდოობთ ადამიანები ცხოვრების განმავლობაში. სად იმოგზაურებთ? ევროპაში ალბათ უფრო მეტად. აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში ვარ, ასე ვთქვათ, უფრო მეტად ნამყოფ. მინდა ცენტრალური ევროპით დავიწყო და მაქვს ეს უახლოეს კონკრეტულ გეგმად დასახული. ძალიან მინდა რომ ბუდაპეშტში, უნგრეთში, ავსტრიაში და ჩეხეთში მინდა ჩავიდე, მინდა ეს სამი ქალაქი და ქალაქები პრაღა, ვენა და ბუდაპეშტიც ნახო მინდა ძალიან და მინდა კარგად ცოტა ასე ვთქვათ, კარგად შევისწავლო მოკლედ ეს ქალაქები და ცოტა დრო დავყვა, გაძარბენთან მინდა რომ გავიდე რომ გეგმავ რომ მოკლედ უახლოეს მომავალში ამ სამ ქვეყანას ვესტუმრო ცენტრალურ ევროპაში და ზოგადად ძალიან მინდა იტალიას ვესტუმრო, კონკრეტულად ესე ვთქვათ, ჩემთვის ყველაზე რომანტიული და ყველაზე მიმზიდველი ტოსკანას მხარე მიმაჩნია, ფლორენცია მინდა ძალიან და პატარ-პატარა ქალაქები ცენტრალურ იტალიაში, ძალიან ლამაზი და ძალიან სიტფოსი წვევს და მგონია რომ ძალიან კარგი იქნება და მგონია რომ ძალიან მომიხდება, ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი ჩავმოკეთ ტოსკანაა, ჩემი ასე ვთქვათ, საოცრებო ადგილი, სადაც ყველაზე მეტად ვიმოგზაურებთ. გისურვებ უახლოეს მომავალში ეწვიო ამ ქალაქს. ქვეყანას, ნოდარ, ევროპაზე რას ფიქრობ? ევროპაზე ვფიქრობ, სხვადასხვა ბევრს ვფიქრობ, რომ გილოცავთ ვიზა ლიბერალიზაციას, უკვე გავიდეთ რომ ანა კიდევ უნდა მივუწევთ ერთმანეთს ეს ყველაფერი, მოკლედ ევროპა ალბათ არის ჩვენი ქვეყნისთვის ერთგვარი გამოწვევაც არის და არის მიზანიც საბოლოო ჯამში და არის შესაძლებლობაც არის საქართველოსთვის რომ კიდევ უფრო მეტად გადავდგათ პროგრესული და წინ ადგილ ნაბიჯები. მე ვფიქრობ, რომ ევროპა სწორედ ის ადგილია, საიდანაც უნდა ისრაფოდეს ჩვენი ქვეყანა. მე ვფიქრობ, რომ ევროპა არის იმიგრირებულობის ადგილი, იმ ფასეულობის ადგილი, რომელსაც ასე ვთქვათ, მე ჩემი ბავშვობიდან, ჩემი ახალგაზრდობიდან გამომდინარე სწავლობდი და ვიზიარებდი იგივე დემოკრატიის, იგივე ლიბერალიზმის, იგივე ადამიანის უფლებების დაცვის და ყველაფრის კერა, ფუძე და ყველაზე მნიშვნელოვანი ცენტრი ევროპა დღევანდელ მსოფლიოში და ვფიქრობ, ევროპა არის ადგილი, საიდანაც ჩვენი წინაპრებიც ისტორიულად მიისწრაფოდნენ ყოველთვის. მათ შორის ჩვენი დიდი მეფეებიც ადრეული შუა საუკუნეებიდან თუნდაც უკვე
ევროპა იყო ის ადგილი, საიდანაც გვინდოდა ჩვენ საიდან შემოდიოდა და როგორ შემოდიოდა ევროპა უკვე მოგვიანებით ეს სხვა საკითხია, მაგრამ ევროპა თვითონ იყო ის, სადაც გვინდოდა ჩვენ ღირებულებასაც ჩვენ ვიზიარებთ და მე ვფიქრობ, რომ თუნდაც დავით აღმაშენებელს, თუნდაც თამარ მეფეს, თუნდაც ამ ცნობილ მეფეებს პიროვნულადაც ხოლმე ის ევროპული ღირებულებები, აი ის ზუსტად ეხა ჩვენ საზოგადოებაში სამწუხაროდ ის ლიბერალიზმის ცდება ცოტა დამახინჯებულად არის და არის მით ადამიანებს ბევრს რას ნიშნავს ეს ლიბერალიზმი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ სწორედ ლიბერალური იდეების გამტარებელი იყო დავით აღმაშენებელიც, ადამიანი, რომელიც სხვა რელიგიების, ანუ მუსულმანურ ტაძრებში, სინაგოგებში დადიოდა, როცა იქვე მომლოცველებთან ხვდებოდა, ამ ყველაფერს 21 საუკუნეში ვაკრიტიკებთ და ამ ყველაფერს არ მოგწონს, როცა მე-12 და მე-11 საუკუნეებში ხდებოდა ეს ყველაფერი ჩვენს ქვეყანაში. მე ვფიქრობ, რომ ეს ადამიანები, იგივე თუნდაც ჩვენი ვეფხისტყაოსანი სავსეა, ჰუმანური და ლიბერალური იდეებით, თანამედროვე გაგებით. ეს ყველაფერი მე ვფიქრობ, რომ არის იმის საწინააღმდეგო, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ქართველების ადგილი ჩვენი ქვეყნის ადგილი არის დასავლურ ქრისტიანულ ცივილიზებულ სამყაროში და მე ვფიქრობ, რომ ევროპა არის ის, სადაც უნდა ჩვენი საბოლოო შედეგი ჩვენი სულის ჩვენი ქვეყნის. იდეალური დღე. იდეალური დღე. არ ვიცი იდეალური დღე. იდეალური დღე არ არსებობს, ალბათ იდეალურთან მიახლოებული დღეს ვიხსენებ. ყოფილად თქო რომ ბედნიერი დღეები არის ყველაზე მეტად ბავშვობის დღეები ამ მომიტივტივდა ისე მაგალითად ჩემთვის ერთ-ერთი იდეალური დღე იყო, როცა მამაჩემმა სიურპრიზად სოფელში მომიყვანა ცხენი. აი იმ დღეს არ არსებობდა ჩემთვის არანაირი ნეგატივი, არანაირი გაფრაზება, არანაირი ცუდი ხასიათი, არაფერი არსებობდა. დილას გამაღვიძა ბაბუამ, მითხრა რომ სიურპრიზიაო სოფლის კანტორაშია, ჩავედით და მოკლედ მანქანით იყო სოფლის ყველაზე ლამაზი ცხენი, ვერცხლისფერი. და უბედნიერესი იჯდებოდი ბავშვობაში ცხენებზე და მამაჩემმა ეს რომ აჩვენა ისე რომ წარმოდგენაც არ მქონდა, ალბათ ის იყო ჩემთვის იდეალური დღე, იმიტომ რომ ყველა მარტო პოზიტივი იყო და მარტო ამ ცხენის ირგვლივ დავაბრუნდი, დავხვდები და ვიყავი უბედნიერესი. ალბათ ერთ-ერთი ყველაზე იდეალური დღე ის იყო. ამჯერად ბოლო კითხვა ხელისუფალს. ხელისუფალს. ადგილობრივს თუ როგორც გიქნა. არ ვიცი, არა მაქვს კითხვა ხელისუფალთან. არა მაქვს, ყოველთვის ვიცი რომ აქ დასვლა შეკითხოს არ ექნება. აცუდად ახლა მოკლედ ასე ვფიქრობ, რომ არა მაქვს კითხვა ხელისუფალთან. კარგი. არ დავუსვამ. მადლობა ნოდარ წარმატებებს გისურვებ. აქვე დავამშვიდობები მერვიზიის მაყურებელს, შეგახსენებთ რომ ეთერში იყო გადაცემა ყველაფერი. მადლობა რომ გიყურებდით, ზუსტად ერთ კვირაში.